არ მინდა, აი ძალიან არ მინდა, რომ იმ ადამიანებში მოვყვე, რომელიც მერე აი ზოგის ცხენოდათ, რომ აი ისეთი ქართველებიც არიან, ხო იცით, ეხლაც რომ ამბობენ ხოლმე, რომ აი არაუსას ორჯონიკიძეები რაღაც, აი ამ ხალხში შეიძლება მოვყვეთ. აი პრობლემა ეგ არის, ჩვენი დადუმება და ჩვენი დუმილი აქ ან ვიღაცამ რო დაგაჯეროს, ეხლა აი არავინ არავის არ დააჯეროს, რომ ისინი ეხლა ისე ჩადებენ ფულს, არა მიწას არ ვყიდით, არა ისე გვჩუქნიან იმ ფულს რა. აი ეს არის, აი ამას რო ამბობენ ხოლმე, თან ზოგიერთი ხანდახან ზოგიერთი მეუბნება სასულიერო პირო. არა გიორგი, ეგ ეგრე კი არ არისო, მიწა არ იყიდებაო და მე ვუთხარი, აი აბა რა უნდა, აი მიწა რო არ იყიდებოს. აი ზოგიერთი აი მართლა სერიოზული ზოგი თანამდებობის ზოგი რაღაცა და თან ჯერათ მათაც. მათ არანაირი ინტერესი არ აქვთ ამაში, უბრალოდ ჯერათ და დაჯერს და აბა აი რა იყიდება, მიწა თუ არ იყიდება, ისინი უბრალოდ ჩამოვიდნენ და ფულს გვაძლევენ თუ აი რა ხდება? უბრალოდ ეგ მაინც აგვიხსნა. მერე თან ნახეთ, აი უბრალოდ პრობლემები ნახეთ ეხლა. აი როგორც ჩვენ მაგალითად სადღაც ქვეყანაში ჩავედით, ჩვენი სათვისტომო გვაქვს, ჩვენი კულტურა შეგვაქვს, ჩვენი ის და ამ ყველაფრით სარგებლობთ. ის ადამიანები ზუსტად იგივენაირად სადაც ჩავიდნენ, არსად არ ყოფილა სიკეთე მოტანილი. შემდგომ ყველგან, აი წარმოგიდგენთ, ქვეყნებში სადაც იყიდეს ესეთი რაღაცეები, ხო? ადგილები ეხლა ბორჯომს მიადგენ და რაღაცეები, მათ წყლის ინტერესი აქვთ და ონკანში ბევრგან თურმე ერთი ებრაელი განმარტავს, არ იყიდებაც YouTube-ზე ეს ისინი. სადაც ჩემ ონკანში ბევრგან ტალახი მოდის, იმიტომ რომ წყალი აინტერესებდათ იქ და წაიღეს. ანუ აბსოლუტურად სადაც შედიან, რაღაც თავისი ისა აქვთ. კონკრეტული ეხლა მიხვდნენ აქ, რომ ძალიან პატარა თან ვიშლებით ფაქტიურად ყველა მიდის უცხოეთში იმაში და ამას შეავსებენ ისინი ძალიან მშვენივრად წარმოგიდგენთ. თან ყველაზე ცუდი რა არის, რომ მათ უნდათ აი თავის ჩვენსას ქართულ საჭმელსაც არ შეჭამენ. მათ თავის აი მარჯანიშვილზე რაც ხდება რა. აი უბრალოდ ეგ სიტუაცია იქნება. თავიანთი ტრადიციები აქვს, თავიანთი. მაგრა იცან, ჩვენსავით კი არ არიან ვაიმე ვინც ფულს შემოიტანს მობრძანდითო რო ვეუბნებით, ხო? რატო გონიათ რომ არაბები და ესენი რო გადმოსახლდებიან, ჩვენც პრობლემა არ იქნება, ხო? ხო იქნება, რა თქმა უნდა, ხო? აბსოლუტურად არც ერთ ქვეყანაში ტრადიციები ჩამოვლენ, არც ერთ ქვეყანაში ემიგრანტს არ მოუტანია სიკეთე ამ ესეთი სტილისას. თან ესენი არიან, აი მოდი ჩვენ სხვანაირად ვთქვა, ლიბერალები და რაღაცა კი არ არიან ისეთი სტილის რა. ესენი არიან აგრესიულად მოტივირებული თავის დამცველები, ოღონდ ყველა ხერხს რო იყენებენ, აბსოლუტურად. აი დამნაშავეები ნახეთ უბრალოდ ციხეში. ევროპაში რამდენი პროცენტია მათი რა? ისინი რო ჩამოდიან, ისინი არ ჩამოდიან ჩვენაირად საცოდავად, ჩვენ რომ მივდივართ სადღაც და ვინც არიან იქაურ ქუდს რო ვიფარებ და აბა თქვენ გენაცვალეთ. ისინი ჩამოდიან მთელი თავის კულტურით, რელიგიით, თავის დაპირებებით, რომ იმას პირველ, რა თქმა უნდა, ის არ არის ეხლა ის, იმიტომ რომ ამას მაგათ ძალიან დიდი ძალა აქვთ.